მოგესალმებით, ჩემო ძვირფასებო და ჩემო კარგებო, ჩემო მშვენიერებო. მოდით დღეს ჩვენ ვნახოთ რა კარმულ გაკვეთილს გადიხართ თქვენს პარტნიორთან. და გამეცინა, იმიტომ რომ ეს გადმოვატრიალე დაასთა და ნახეთ, ზის და სწავლობს და ეძებს პასუხს, ხო? რა გაკვეთილი გვაქვს კიდე გასავლელი და ისეთი თემა, რატომ ვერ ვუშვებ საერთოდ აი ჩემი ცხოვრებიდან რა. გავაკეთოთ პირველ რიგში სიგნიფიკაცია, დღეს რამდენიმე დასტა მინდა გამოვიყენო, რამდენიმე ფსიქოლოგიის წიგნი, ხო? იცით თქვენ უკვე რომ ჩვენთვის და ყველა დასტა არის ერთგვარი ფსიქოლოგიის წიგნი, რომ ტარო რა არის? ტარო არის სახელმძღვანელო საერთოდ პირველი ფსიქოლოგიური. დავიწყოთ ახლა ჩვენ ვნახოთ, ანუ რა ხდება ახლა თქვენ შორის. ამ წუთში რა ხდება თქვენ შორის? აი ზუსტად არის ეს მომენტი რა. აქ არის ნამხეთ, ნამდვილად გვეუბნებინს რაღაცა სიყვარულის გაკვეთილს გადიხართ. შეიძლება რა არის, ბევრ რამეს ვერ ხედავთ, ზუსტად ეს კითხვა რა, რატომ? ხო, რატომ ვერ ვუშვებ? პენტაკლების პაჟე ეს არის, რომ საერთოდ პაჟე არის რა, რომ აი მინდა მაინტერესებს არ ვუშვებ, რაღაცა ეგეთი თემები რა, ვერ ვუშვებ, ხო? სიყვარულს და გაგება მინდა. რა ხდება, ვერ ხვდები. კი. ვერ ხვდები, ანუ გლობალურად გინდათ რომ გაიგოთ. აქ შეიძლება როგორი მომენტი არის, იცით? აქ არის არჩევანი, ორიანი, აქ არის არჩევანი, წინ დგას ადამიანი, როცა აქაც აწონდაწონი კარმული თემა, კი ბატონო, რაღაცის მოლოდინი. როდეს გამოვა ადამიანი, როდეს შეცვლის სიტუაცია, როდეს დაეწყებს ქმედებას, იმიტომ რომ თითქოს კომფორტული ზონა და ილუზიები არის და ეს გრძელდება დიდი ხანია, ნახეთ. გვაჩვენებენ ჩვენ, რომ აქ უნდა მოხდეს რაღაცა ცვლილება. იმიტომ რომ მამაკაცი საკმაოდ აი პატარა არის, გაიგეთ, პატარა არის. მე ბევრჯერ მithქვამს, რომ შეიძლება ადამიანი ასაკეთი იყოს, პაჟები რას ნიშნავს? პაჟები ან ადამიანი თქვენზე ბევრად პატარა. და თქვენ აქ უკვე გაქვთ გამოვლილი ბევრი ცხოვრების, თქვათ, გზაც, ბევრი რამე იცით, ხო? აი თითქოს როგორ არის აქ ადამიანმა ბოლოს და ბოლოს უნდა აი არ იღებს ადამიანი აი აქ, ხო, თქვენ შორის რა ხდება? აი თითქოს როგორ არის, იცით? შენი თავი უნდა აერჩიო. იმიტომ რომ აქ ცხრიანი ეს ყოველთვის როცა არის საუბარი შენს თავზე, ხო? ანუ ჩემი ფასი, ჩემი ფასეულებები, ხო? აი ეს უნდა ავერჩიო, მაგრამ კარმული ვთქვით და კიდევაც აგერ გამოვიდა კარმული არკანები, რომელიც მართლა გვეუბნებიან, რომ აქ არის რა, დიდი ხანი ელოდებით თქვენ ცვლილებას, დიდი ხანი ელოდებით თქვენ, რომ რაღაც ადამიანი ან მიდგომას შეცვლის, გამოვიდეს ამ კომფორტული ზონიდან, იმიტომ რომელიც ქალმა შეუქმნა, ჩემო მოსწავლეებო, მე-6, მე-7 არკანი, კარგად ხედავთ თქვენ, ვინ შექმნა ეს სიტუაციები და რომელიც გრძელდება დიდი ხანი, ხო? და ამიტომ ადამიანი ახლა მამაკაცი აქ პრინციპში არც იცვლება, ასე რომ ვთქვათ, იღებს ყველაფერს როგორც პატარა ბავშვი და პოზიცია აქ კაცს აქვს და პოზიცია ბავშვური და ბალანსი არ არის. გაიგეთ, ბალანსი ურთიერთობაში არ ჩანს, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. აქ არ გამოვრიცხავ, რომ შეიძლება ქალი უფრო მეცდებს ურთიერთობაში ვიდრე კაცი. ბიჭებო, თქვენ თუ უყურებთ, ეს იგი გადაატრიალეთ და ესე იგი თუ თქვენ იცით, რომ თქვენ უფრო მეცდებთ თქვენი აზრით, ესე იგი მასეა რა. მაგრამ ის სიტუაცია, რომ აი არ ვიცი, ხო ხდებით ჯერ არ ვიცი, მეც მაგ კითხვა რატო ვერ ვუშვებ ამას, გაიგეთ, რატო? იმიტომ რომ აქ შეიძლება და ის მომენტიც მოხდეს, რომ ამოიწურა რაღაცა დრო, როცა ადამიანი, თქვა, ამ გზით, რაც გამოიარეს, შეიძლება, აქ რატომღაც უფრო ქალის ენერგიაზე, კი, მიჯა.
აქ როგორი თემა არის, იცით, რომ даже არ გამოვრიცხავ, რომ შეიძლება ბიჭი გადეს რაღაც ეგეთ გაკვეთილებს. მიჯაჭულე გაკვეთილები, ხო, გაკვეთილები. არ სწავლობს, არა. არ იღებს. აი, ორივენი აგერ ხართ. ენერგიები ძლიერი. Ну, პრინციპში რა, აქ აჩვენებენ, რომ ბიჭი თითქოს მზად არის, რომ რამე გააკეთო. Ну, ჩვენ ახლა დავიწყოთ, განვიხილავთ ყველაფერს ახლა წესიერად, მაგრამ რაღაც ისეთ პირობებში ჩააგდეს თვითონ აი აქ უფრო ბიჭი, რომ უნდა გაიგოს ბევრი რამე, მაგრამ ну ჩვენ ვკითხავთ ახლა რა თქმა უნდა ორივეზე. ავიღებ სიგნიფიკაციას, მე მგონი უკვე ისედაც უნდა მივხვდით თქვენ რაც არის, ხო? იმიტომ რომ აქ არის ძალიან ისეთი ენერგიები ჩარეული, რომ ვნახოთ, ჩემო კარგებო, ვნახოთ, ესე იგი კითხვები, რამ დაკ რა მინდოდა. მოდით იცით როგორ გავაკეთოთ, ახლა სხვადასხვა დასტები ავიღოთ აი ესე. ვკითხოთ პირველ რიგში რა აჩერებს გოგოს ამ ურთიერთობაში, რატო ვერ გამოდის? რა აჩერებს ბიჭს? ნახოთ ახლა რა გრძნობები აქვს ორივეს. ან даже გრძნობები როგორ გრძნობენ თავს ამ ურთიერთობაში? აი ესე ვკითხოთ. ისიც ვკითხოთ მე როგორ ხედავენ მაღალი ძალები საერთოდ ეს ურთიერთობები და სად მიდის ეს ყველაფერი ვკითხოთ. ანუ რა აჩერებს გოგოს ამ ურთიერთობაში? რა აჩერებს ბიჭს ამ ურთიერთობაში? შემდეგი ვკითხოთ, так, მანარაზე მინდოდა, რომ მანარა რაც არის, ახლა ვინც ჩემთან კურსს გადის მანარას, აი იმენა ყველა არის შოქში, მანარა არის ძალიან უნიკალური ინსტრუმენტი, რომელიც აი ყველაფერს ურთიერთობას რაც ეხება, გვეუბნება ისეთ წვრილმანებს, რომ შეიძლება მართლა დაიშოკო. ძალიან უნიკალური დასტა და ყველას, ვისაც აქ შეხება საერთოდ ამ თემებზე, გინდა ფსიქოლოგი იყავი და გინდა შენთვის უბრალოდ გინდა რომ გაარკვიო ურთიერთობებში, მანარა რომ ისწავლო, მაგარი რამეა. так, ესე იგი გოგო რანაირად გრძნობს თავს. ეხლა რა გრძნობს, ანუ короче, გავხსნე და ბიჭიც. შემდეგი მინდა ვკითხო, ესე იგი როგორ ხედავენ ამ ურთიერთობას მაღალი ძალები, ნახოთ. როგორ ხედავენ. და რა გაკვეთილს გადიხართ ახლა. და შემდეგი საერთოდ სად მიდის ეს ყველაფერი ეს ურთიერთობა. ნახოთ. так, გოგო. რა აჩერებს? ну, იცით რა არის? ну, დასები არის 10-იანი, რა უნდა აჩერებდეს? სიყვარული აჩერებს, ხო? ერთად ყოფნა უნდა. იცით როგორ არის? შეიძლება აი ეს სითბო, აქ არის, ნახეთ, დიდი ხნის ურთიერთობა არის აქ რა. აქ ადამიანებს აქ გამოვლილი ბევრი რაღაცა. დასები ეს არის ყველა ჩვენი ემოციური სპექტრი რა. და ამიტომ ახლა ყველაფერი შეიძლება ტკივილებიც, დაშორება და ყველაფერი არის გამოვლილი და ახლა ეს მე აქ არ შემიძლია ვთქვა ამ არკანით, რომ აქ ადამიანები დაუშვათ არ ჯერა ახლა ნახეთ, რო შეხედოთ, ნახეთ, აი გოგო და ბიჭი ზიან და აქ თითქოს ვიღაცა გურუ რაღაცა ეუბნება. და ეგენი არიან წყლის ქვეშ და აქ გარედან კიდე ვიღაცები უყურებენ. ну, შეიძლება ჩავთვალოთ, რომ მაღალი ძალები, ხო? და აი თითქოს გოგოს რა აჩერებს? იმედი აჩერებს, რომ შეიძლება მოხდეს რაღაცა,
ან ვიღაცის მეშვეობით, ვიღაცის რჩევებით სიტყვაზე, ხო? ან ვიღაცის თქვა დახმარებით კიდე რამე შეიძლება გამოსწორდეს ჩვენთან, იმიტომ რომ რო გითხრათ აქ რომ გოგოს უნდა რომ ეს ურთიერთობა დასრულდეს, ვერ გეტყვით. იმიტომ რომ უნდადეს დაასრულებდა და ამ დროს კიდე აქ თითქოს ზედამხედველი ზის ვიღაცა ნახეთ ზურგით არის და აი ჩვენც რო ვკითხოთ ახლა მაღალი ძალები რას ფიქრობენ, აი ეს ალბათ აკვირდებიან რა, მაგრამ ნახეთ როგორ ორივეს პრინციპში აი აქ ესეთი სახები, რომ ორივეს აინტერესებს ეს ურთიერთობა, როგორ იქნება, მაგრამ აი თითქოს ხო გეუბნებით შველა მინდა, მითხარით კიდე რა შემიძლია გავაკეთო, რომ ჩვენ გქონდეს სიუხვე და ბედნიერება. იმიტომ რომ აქ ვერ ვეტყვი რომ ამ არკანით რომ ადამიანი დაუშვათ, ახლა ისე არის განწყობილი, რომ თქვა მითხარით როგორ დავასრულო ურთიერთობა. ახლა 10-იანი თასების არ არის, ხმალების რო იყოს კიდე ხო, მაგრამ ამ შემთხვევაში არ არის ეგრე. ბიჭი, ну ბიჭს უყვარხართ. ბიჭს უყვარხარ და даже მე შემიძლია გითხრათ, აქ არის რაღაც უანგარო სიყვარული, იმიტომ რომ თასების ტუზე საერთოდ ეს არის უკვე ღმერთის ენერგია, რომელსაც ადამიანი თვითონ ვერ ხსნის, გაიგეთ. ამას რო გკითხო, თქვათ, აი რას გრძნობს, აი გეტყვის რაღაცა უსასრულებას რა. ანუ იმიტომ რომ თასი ეს არის უკვე უმაღლესი დონის გრძნობა, ხო, ტუზი თასების რა. ამიტომ ახლა, ну, აქ მოდით აბა მაინც ვნახოთ, ნახეთ როგორ ხართ ერთად რა, იმენა 10-იანი გადადის, ანუ აქ даже რას გეტყოდეთ, ან ბიჭს ცოტა даже უფრო თქვენ კიდე ნახეთ, თქვენ შველა გინდათ, მაგას არ უნდა შველა. იმიტომ რომ არ უნდა მაგას საერთოდ წასვლა ასადა. თქვენ კიდე რაღაცა აი არა ხართ, კი ხართ ხა შევსებული, მაგ რა გაჩერებთ და ორივეს გაჩერებთ სიყვარული. რა კიდე? იმიტომ რომ ამასაც გონია რომ კიდე რაღაცა შანსი, რაღაცა კიდე შანსი მექნება, რაღაცა აი ცოტა როგორი ტიპაჟი შეიძლება იყოს, იცით, აი ილუზიებით, ანუ არიან ისეთი რომანტიკოსები, გარედან შეიძლება შეხედო და არის ესეთი რომ აი იტყვი რომ ვაფშე მაგან იცი სიყვარული ნეტა, მაგრამ აი გულში არის ძალიან რომანტიკოსი, მაგრამ ძალიან დიდი ტრანსფორმაცია არის აქ, იცით, იმიტომ რომ თითქოს ფიქრობს რომ რაღაცა უნდა გავაკეთო, რომ ვუშველო, უნდა შევცვალო, იცის ძალიან კარგად, რომ რაღაცა უნდა შევცვალო აქ. ну კარგად. გავხსნათ ახლა ჩვენ შემდეგი პოზიციები, ვნახოთ. ანუ გოგო, როგორ გრძნობთ თავს თქვენ ამ ურთიერთობაში? ну აქ ხო გეუბნებით, აქ არის გრძნობა. აქ, იმიტომ რომ ახლა ეს უკვე ყველაზე ისეთი წმინდა სუფთა არკანი არის, სუფთა სიყვარულის არის აქ არკანი. აქ არის გრძნობა, თუ გრძნობა თქვენ არა გაქვთ, თქვენი გაშლა ეგ არ იქნება. ბიჭი სხვათა შორის ასე რომ ვთქვათ, როგორ გრძნობს თავს, იცით რა არის? ამას აქ ეჭვირო თქვენ მასთან ხართ, მაგრამ შეიძლება უკვე სხვა ვინმეზეც ფიქრობთ. მოდით ვკითხოთ, რატომ გაგშენ ეგეთი აზრები? იმიტომ რომ თითქოს იცით როგორ არის? ეს გაკვირდება თქვენ და ხედავს, რომ თქვენ აქ გაქვთ რაღაცა იმედგაცრუება, იცით? ეჭვობს. შეიძლება თქვათ, თუ მანძილზე ხართ, მით უფრო იქნება სიტუაცია, რომ თქვათ, თუ მიმოწერა შეიძლება ეს ადამიანი თქვათ, უყურებს, აი შემოვიდა, გავიდა ვიღაცასთან მიმოწერა აქ რაღაცა ეგეთი, ან თქვენ შეიძლება ისე იქცევით, რომ ეს ადამიანი ხვდება, რომ ну აქაც ხო გვაჩვენს რაღაცა ცვლილებას, გრძნობს. კარგი, რატომ ფიქრობს შენ მასე, რომ თქვა დაუშვოთ ამ გოგოს? რატომ გრძნობ თავს ისე? აი თითქოს როგორ არის, თქვენ გიყურებს ეს ადამიანი, ანუ ის შენ რას იზავ?
კი. ამას აქ რაღაცა ეჭვები გოგოებ, რომ ნამდვილად, იმიტომ რომ როგორ გრძნობს თავს, ანუ გიყურებს თქვენ რასაც იზავთ, იმას იზავს ესეც. კარგით. ისე კითხვა კი უნდა დამიესვაროთ, ну, კაი, დავსვათ, მოდეთ, აბა, ასე თქვათ. რატო ჩვენ ახლა რაღაც ისეთი დავარქვი ვიდეოს, რომ თემა ისეთი წამოვიდა, რამ აჩერებს, ხო, ამ ურთიერთობაში. რატომ არ შეგიძლია რომ გავუშვა, მაგრამ ჯერჯერობით სიტუაცია, რომ და რა უნდა მეკითხა ერთი წამით. ну, რა აჩერებს კი ვკითხეთ პრინციპში. ну, სიყვარული აჩერებს, მეტი რა კითხვა უნდა დაესვა. კარგით, მოდით ნახოთ ახლა როგორ ხედავენ ამ ურთიერთობას მაღალი ძალები, ხო? როგორ ხედავენ მაღალი ძალები და იმას ხედავენ, რომ კიდე გაქვს გასავლელი. თქვენ რაღაც ახალ ეტაპზე უნდა გადახვედით, უნდა. იმიტომ რომ ექვსიანი ხმალების ეს როცა უკვე ადამიანები, ну, გადასვლა, ანუ ცვლილება, კრიზისიდან გამოსვლა და გადასვლა ახალ ეტაპზე. მაგრამ აი საინტერესო, რატომ არის აქ მარტო გოგოზის, იმიტომ რომ საერთოდ ექვსიანი ხმალების არ არის იქ მარტო, მაგრამ აი რატო მარტო? გოგო რატომ არის აქ მარტო, რატო ეს გამოსვლა? არა, ერთად გადასვლა ახალ ეტაპზე. აქ როგორი მომენტი არის, იცით, თქვენ ახლა ხო გითხარით, აქ არ იქნება ურთიერთობა, აი გუშინდელი დაწყებული. არა, ეგრევე გეუბნებით. აქ ადამიანები რაღაც გზაზე უკვე მიდიან, დიდი ხანია ერთად, ბევრი რაღაცები გამოიარეს. და აქ მაღალი ძალებიც ამბობენ, რომ კიდე არის აქ თქვენ რაღაც ახალი ეტაპი გელოდებათ. ახალი ეტაპი გელოდებათ, იმიტომ რომ აქ ნახეთ როგორი თემა არ გამოვრიცხავ, რომ აქ გოგოს მიქონდა მთელი თვირთი ამ ურთიერთობის. ბიჭი მოყვებოდა. ეხლა ნახეთ, ბიჭი მზად არის, რომ მოგისმინოს შენ რა გინდა. ხო მართალია? კი, 1000%-ით მართალია. კი. კარგით. მაშინ ვნახოთ ეხლა, როგორ გაკვეთილს გადიან. აჰა, აქ ნახეთ რა გაკვეთილიც გვაქვს ჩვენ. შეხედეთ, ნახეთ შიშის. რა სიტყვიან ხალხი. ნახეთ. შეხედეთ, აქ არის ხე, გოგო არის ასული ხეზე და აქ ნახეთ რამდენი მგლები არიან. ხუთიანი ყოველთვის არის კრიზისული არკანი. აქედან გამოსვლა აუცილებელია, თორე ძალიან ძნელია, შეიძლება ის გაკვეთილი, რომ აი როგორ მოიცადეთ ეს რა საინტერესოა. რა საინტერესო არის აქ. რა გაკვეთილია? მიწიწოდეთ. ხუთიანი. ვაიმე, იცით რა არის, რა საინტერესო, აი არ ვიცი. ეხლა რა თქმა უნდა ეს უფრო, ეს ჯარო გაშლა არის ეხლა, ხო, შეიძლება ეხლა კი ზოგს ეხლა ძალიან როგორც პირადად რეზონირდება, მაგრამ ნახეთ რა ხდება. აქ ადამიანებს აგრძნობა. უნდა გადავედნენ ახალ ეტაპზე. აი, იცით რა მაინტერესებს, რა გამოიწვია და ერთი წამი ეს იყოს, რა გამოიწვია საერთოდ აი ეგ სიტუაცია, რატომ მოვიდა კითხვა აქ, რომ რატომ უნდა, ну, რატო არ შემიძლია გავუშვა. აი საერთოდ რა საჭირო იყო, რატომ ფიქრობს, დაუშვათ თქვათ, ну, გოგოსგან არის აქ, ხო, კითხვა. რატო ფიქრობს გოგო, რომ აი ეს საერთოდ რატო აი ამ სიტუაციაში რატო ესეთ კითხვა დაებადა გოგოს, თქვათ, რომ
უნდა გაუშვა, რატომ დაგებადა ეს აზრი? Так. აჰა. ხო. კი ბატონო, ნახეთ, იმიტომ რომ აჰა, вот ხო. ნახეთ, შეხედეთ რა ხდება. აჰა. Так, ბიჭებო, დაფიქრდეთ რა ძალიან კარგად. იმიტომ რომ კი სიყვარული დაფრენავს ძალიან მაგარია, სიყვარული ყველაფერი. მაგრამ აქ თქვენი გაკვეთილია ბიჭებო, იმიტომ რომ ეხლა ფული არა, გართობა და თითქოს რაღაცა თქვენ სარგებლობთ რა ამ ყველაფრით, ამ ურთიერთობით, იმიტომ რომ ბიჭს აქ ძალიან მცირე ჩადება. კი გრძნობა კი გაქვს. მაგრამ აი აქ ხდება რომ მიდგომა უნდა შევცვალო, გაიგეთ, რაღაცა უნდა შევცვალო. იმიტომ რომ ძალიან ილუზიებშია, ძალიან რაღაცნაირად, აი ყველაფერი მინდა ამ ურთიერთობიდან, გაიგეთ, მაგრამ უფრო ემოციებში და კაცია ემოცია არ არის, ქალი არის ემოცია. კაცი არის ქმედება. გაიგეთ რა ხდება, ქმედება. და ეთყობა კი უყვარს გულში და სულში, მაგრამ აი გამოხატვა კაცის რა არის, იცით, მაგაში არ არის გამოხატვა. სხვადასხვა გოგოებო დააკვირდეთ. რაღაცა კომენტარი სადღაც წავიკითხე, ნახეთ, თქვენ გინდათ კაცისგან რომ მიიღოთ ემოცია, რომ უფრო თბილი, უფრო მეტი სიყვარული ახსნა, უკვე რაღაცა. ეს კი, მაგრამ კაცი გამოხატავს თავის სიყვარულს უფრო არა, თქვათ, სიტყვებით, ქმედებით. გაიგეთ? ანუ თქვათ, რატო ვიძახოთ, თქვათ, დაუშვათ კი, საჩუქრებიც კი, თქვათ, აი ზრუნვა კაცის არის სხვანაირი. ეს ჩვენ რამდენიც არ უნდა ვილაპარაკოთ, ეს არის მაინც მამა პაპური და ეს ჯერ არ მოგშორდება ჩვენ, რომ კაც მოაქვს ეს მამონტის სახში და იმ რა ქვია, მაიმე, ანუ იმას ჩამოყვაბულში ხო, როგორ არის ქართულად სწორედ და ქალი მერე რა შვება? ანუ აკეთებს სადილს და კერავს თანსაცმელს იმის ტყავიდან და იმის ხორცისგან. ხომ ასეა? ეს ძდევს არის, ეს არის ჩვენში, ხო? და როცა ქალი ამას ვერ გრძნობს, ეს არის ზრუნვა, ეს არის უსაფრთხოება. ქალს უნდა კაცისგან უსაფრთხოება. ანუ უსაფრთხოება იმაში, რომ მე შენი იმედი მაქვს. ეს ასე არის ჩვენში ჩადებული. და შეიძლება მამაკაცი დაუშვათ, ეხლა არ არის ისეთი ტიპი ალერსიანი, რომელიც შენ 24 საათი სიმღერას გიმღერებს, როგორ მიყვარხარ, ხო? მაგრამ ამავე დროს ამ ყველაფერს აკეთებს, ხო? ესე იგი, აი ასე გამოხატავს სიყვარულს. თუ მარტო ლაპარაკობს და აი მე მიყვარხარ, მე აი, ნუ არ არის კაცისთვის მარტო ეს, კაი, ხა არ ვჭამოთ, არ სვათ, არაფერი, ნუ აქ არის ეგეთი რამე რა. ეგეთი რაღაცა. და გონია რომ ესე იგი, ანუ სიყვარული მარტო, თქვათ, ეხლა რო გელაპარაკო მარტო სიყვარულზე. გაიგეთ, ეს არის რაღაცა ილუზია, ბავშვური პოზიცია ძალიან. იმიტომ რომ ჩვენ ხო ვცხოვრობთ, კი, არსებობს სულების დონეზე რაღაცა ურთიერთობები, მაგრამ დედამიწაზე ვცხოვრობთ ჩვენ, აქ არის რაღაც მომენტები, რომელიც საჭიროა რა. რომელიც საჭიროა და აქ შეიძლება ერთ რაღაცას გამოხატავს, დაუშვოთ, ხო, რაღაც ერთ მხარეს, ხო, აი სიყვარულის, ხო, დაუშვოთ, მიყვარ. და მეორე მხარე აი არ აქვს, კარგად, ხო, ფული არ აქვს. და ფიქრობს, რომ აი რატომ არ შეიძლება რომ მე ასე უფულო უყვარდე. ნუ ეხლა ის დრო წავიდა, როცა სადღაც იმაში ცხოვრობდნენ, რა ქვია მაგაში. აი რუსულად, ქართულად ნამდვილად არ ვიცი სიტყვა შალაშ, რა ის შალაშ რა რუსულად რო არის, რა თქვა მე. ხო არ არის ეგ ტყეში სადღაც რო ერთად ოღონდ ვიყოთ, არა. იმიტომ რომ საჭიროა, გაიგეთ, რომ რაღაცა კიდე იყოს ურთიერთობაში. ბევრი რამეა საჭირო, ეხლა ჩვენ ეხლა ყოველდღე გვინდა ჭამა და ბანვა და რაღაცა კიდე გართობები და ასე შემდეგ, ხო? და მარტო ის რო თქვა, აი ეს, ნუ აი აქ რაღაც ისეთი უცნაური ილუზია, გაიგეთ, ადამიანი ცხოვრობს სადღაც ილუზიებში რა. ეხლა გოგო რო იყოს კიდე ასეთ ენერგიაში გადავარდნილი, გაუგებდე.
მაგრამ ბიჭისთვის ცოტა ესა საკითხავე და ამიტომ გაუჩნდა ეს გოგო რომ კი მეც მიყვარ ხარ, კი მეც მინდა შენთან ვიყო ერთად, მაგრამ იქნება რამე არ მესმის, ხო? და რატო? იმიტომ რომ ადამიანი აქ არ აკეთებს რა რაღაცა თulis რომ აი თუნდაც ეხლა ნუ რაც შემიძლია ხომ მოგიტან და მეტი რა გინდა მე ხო ახლა ისედ უნდა მიყვარდე მოგწონს არ მოგწონს რაღაცა კაი აიღე ჩემგან ისეთი აი იმიტომ არის აი აქ ეს პოზიცია როგორც ცოტა გავიჭედესავით რა რომ ვითომ ეს რა გაკვეთილს იღებს ხო რა გაკვეთილს იღებენ ეგენი რომ აქ უნდა შეიცვალოს სიტუაცია იმიტომ რომ კი შეიძლება აქ კიდე სულ ემოცია, აქ უნდა შეიცვალოს სიტუაცია მაქსიმალურად რა. მაგრამ აქ კიდე რატო იცით გავჩერდი რომ შეიძლება ის მომენტიც არის რომ უნდა თითქოს აი так, ვიცოდეთ. უფრო ისე კიდე შევალ გაშლაში რომ მაინტერესებს აქ რა გაკვეთილი გაქვთ. იცით რა არის ძალიან ემოციებზე არის აქ შინაგანი მიდის ძალიან დიდი ის რა ქვია ეს არის შინაგანი ბრძოლა ერთგვარი გაიგეთ შინაგანი ბრძოლა აქ კი მე აი მიტრიალებს რა კიდე სოციუმი კი მიტრიალებს სულ რომ შეიძლება თქვათ არ იყო აყოლილი სოციუმს აკეთო ის რაც შენ გინდა როგორც შენ ქსიამოვნებს და არ უყურო თქვათ იმას ვინ რას სიტყვის вообще შეიძლება даже დამალო მაგრამ გაკვეთილია არა ისე ისი სოციუმს მაჩვენებს ну იმიტომ რომ თქვენ უნდა იყოთ ერთად იცით უბრალოდ უნდა დაუჩქაროს სიტყვა ამ თქვენმა პარტნიორმა განვითარება და შეცვლილება კი რა გაკვეთილი და სამომავლოდ უნდა მოხდეს ну აქ რა არის იცით კრიზის так, ჩემო ლამაზებო, შემიძლია გითხრათ, რომ აქ სიყვარული გაემარჯვებს, თუ ამ კრიზისს გაივლით. იმიტომ რომ პრინციპში სამომავლოდ მაჩვენებენ კაი პერსპექტივებს, იცით? მაგრამ თუ ბიჭმა დაიწყო ქმედება. იმიტომ რომ ეს ნამეტანი ილუზიებშია. ანუ ეხლა ეს არ ხდება ეხლა მხოლოდ ეხლა დაუშვათ გიყვარ ვარ და მორჩა რა ახლა ქმედები გექნება რამე საერთოდ იმოქმედება ანუ რამეს შეცვლი აქა იმიტომ აქ აშკარად გოგოს მიაქვს პარადი რა და უკვე მასე არ შეიძლება так სიტუაცია შეიცვლება ну პრინციპში კი პასუხისმგებლობა უნდა აიღოს იმიტომ რომ უნდა ერთად ყოფნა მაგას უნდა კი უნდა ერთად ყოფნა უნდა პასუხისმგებლობის აღება მოდით კიდე აი მაღალ ძალებს უნდა რომ ეს ურთიერთობა იყოს კი 1000% კი კარგი დაბარჩება რამე მიეცეთ ახლა შეცვალეთ აი აქ უნდა არ უნდა იყოს ეს რა აქ უკვე იცით როგორ არის
ყველაფერი თუ რაც არის პრინციპში მიიღეთ ანუ მიჯაჭვლებაც და არა даже რას გეტყოდე ამ შემთხვევაში რა არის იცით ეშმაკი არის როგორ თემაში აქ даже თითქოს რჩება როცა დაინახე ამ ეხა ქართულად თუ ვიტყვი ღმერთო მიშველე აი იცით რა მე-15 ენერგია როგორი ენერგია რა საერთოდ როცა ადამიანი ხო რომელიც მატარებელი არის საერთოდ მე-15 ენერგიის მატრიცაში ხო ну თქვენ უკვე იცით ხო ბევრი რომ მე მატრიცაზე C მუშაობ და სხვათა შორის ახლა ამ გახსენებაზე ჩვენ ყოველ შაბათს მივაკეთებ მოკლე მიმოხილვას სხვადასხვა თემებზე ჩვენთან ქალთა კლუბში მატრიცის უფასოდ, ამიტომ თუ ვინმეს გაინტერესებს, შემოგვიერთეთ ჩვენ და ჩვენთან მობრძანდეთ და კლუბში ლინკი ვიდეოს ქვეშ არის, გოგოებისთვის არის ეს კლუბი. ანუ აქ ნახეთ როგორი მომენტია. მე-15 ენერგია არის როგორიც როცა შენ მაღალი ძალები გაჩვენებენ ყველა შენ უარყოფით მხარეს. და საერთოდ ურთიერთობაც ეხლა არის იმისთვის, რომ ეს დავინახოთ, რომ პარტნიორი ჩვენ გვიშუქებს იმ უარყოფით ენერგიებს, უარყოფით თვისებებს, რაც არის ჩვენში, ხო? ჩვენ ეს არ მოგწონს და მაგრამ, ну, ამაზე უნდა ვიმუშაოთ. და ამიტომ გვეუბნები, რომ ყველაფერი ეს მიიღე ჭკვიანურად რა, ანუ იმისთვის, რომ ეს რაც ხდება ამ ძალიან კარგული ურთიერთობა არის, ანუ კარგული ახლა ცუდი კი არ არის ახლა კი არის ახლა ცოტა არ იყოს მტკივნეული, მაგრამ ეს ტკივილი არის ზუსტად ის, რაც ჩვენ გზრდის, რაც ჩვენ გცვლის და ხო და გაივლიან ამ გაკვეთილს ეგენი. კი. აქ იცით რა არის? აქ თითქოს მის არის სიყვარული არის ძალიან ძლიერი ამ ურთიერთობაში და სიყვარულმა უნდა გაიმარჯვოს. ყოველ შემთხვევაში რაღაც ამ პერიოდში აჩვენებენ, რომ უბრალოდ ბიჭმა უნდა შეცვალოს მიდგომა ყველა ვარიანტში. ყველა ვარიანტში რა, იმიტომ რომ ეს ბავშვური თემა თვითონაც კარგად ხდება, გრძნობს, რომ უკვე ილუზიებში ყოფნა არა, უნდა შევცვალო რამე, თორე მოგნება ეს ურთიერთობა. გაიგეთ რა ხდება, რაღაცა ხალ ეტაპზე უნდა გადავიდეს. აი ესეთი ჩიმოლამაზებო ჩვენი გარჩევა, მე იმიტომ მიყვარს ყოველთვის საერთოდ როცა პირად კონსულტაციას ვაკეთებ მატრიცასთან ერთად, იმიტომ იქ ვხედავ ყველა პროგრამას, ხო, გაიგეთ? ანუ რას გადის თქვენი სული, რა გაკვეთილი მოაქვს ამ პარტნიორს, უფრო ადვილად ვხედავ ხოლმე და ვიღებ ინფორმაციას რა. კოტრო ტაროზე კი როგორ არ შეიძლება მაგისი გარჩევა, просто უფრო მეტი დრო სჭირდება ხოლმე, ჩაღრმავება უფრო მეტი საჭირო და იქ უფრო მყაფიოდ ვხედავ ხოლმე, რომ აი რა პროგრამებს გადიხართ, რა ენერგიები შეიძლება იყოს მინუსში და რას გიშუქებს თქვენ პარტნიორი და რა უნდა გაიგოთ, რა უნდა შეცვალოთ, რომ თქვა სიტუაცია შეიცვალოს. გაიგეთ, იმიტომ რომ სანამ არ შეიცვლება, ის მაინც გარტყამს მტკივნეულზე და ამიტომ ხდება ის რაც ხდება. ჩემო ლამაზებო მეგელოდებით თქვენ კომენტარებში მომწერეთ რამდენად რეზონირდა თქვენ მე ყველაფერს გკითხულობ აბსოლუტურად და ძალიან დიდი მადლობა თქვენი სიტყვასთვის და თქვენი სიყვარულისთვის. მე ძალიან გულით მართლა მიყვარხართ ყველა.